თქვენი ნაბიჯები. თქვენი ახალი გადადგმული ნაბიჯი როგორი მოქმედებს მასზე? მისი რეაქციები ნახოთ. მე პირველში შევეკითხოთ ახლა თქვენი ურთიერთობა როგორი იყო? როგორი იყო თქვენი ურთიერთობა? რას ხედავს ტარო? ნახოთ, რა ურთიერთობა იყო ეს. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის შემოკარგებო, ვისაც აინტერესებს ეს თუ თქვენი ნაბიჯები რაზე გავლენას მოახდენს მასზე, მისი რეაქცია. თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად. ნახეთ, თქვენ ხართ გულნატკენი ამ პიროვნებისგან. ეს ადამიანი მოიაზრებოდა თქვენ ცხოვრებაში როგორც ბედი, მაგრამ ამ ადამიანმა აი იმედები გაგიცრუათ. იყო საუბარი დაოჯახებაზე, ერთად ყოფნაზე, შვილების ყოლაზე, მაგრამ მოხდა ისე, რომ დაირღვა ეს ურთიერთობა. დაიშალა. თქვენი სტრესი ჩანს აქ. თქვენი სტრესი ჩანს აქ გრძნობებთან დაკავშირებით, გრძნობების სიყვარულის და ურთიერთობის დასასრული ჩანს. და შესაბამისად, აი ეს ფორტუნა, ეს ბედის ბორბალი, აბავ ნახოთ საით დაკრიალდა. ბედის ბორბალი, აი აქ, რომელიც ასოცირდებოდა თქვენს ერთად ყოფნასთან, ერთ ოჯახად, ხო? ეს არ იყო სიმყარე. ეს იყო, როგორ ვიცით, მარტო სიტყვა, მარტო სიტყვები, მარტო ლაქლაქი და სიტყვები და დაპირებები. მეტი არაფერი სხვა. საქმე-საქმეზე რომ მიდგა, ეს პიროვნება გადგა განზე და გაიქცა პასუხისგებლობას, ოჯახურ პასუხისგებლობას. აბა ნახოთ ახლა თქვენ როგორ ჩანხართ აქ. თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები, თქვენი ოცნებები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ხო, ნუ რა თქმა უნდა, იყო ასეთი რაღაცა. ხო, კიდევ მოდის ეს ინფორმაცია, თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები, რომელიც, ასე ვთქვათ, აი როგორც საპნის ბუშტები, აი ისე გაქრა. ტყუილად ფიქრობდით, მოკლედ მაგისი თქმა მინდა. აბა ამ პიროვნებისთვის როგორი იყავით? ამ პიროვნებისთვის როგორი იყავით? მაინტერესებს ერთი. ვინ იყავით, რა იყავით, როგორი იყავით ამ პიროვნებისთვის? ვინ იყავით? აი იყო დრო, რომ ეს პიროვნება პირდაპირ ძალიან შეყვარებული იყო თქვენზე. ძალიან. პირდაპირ ავადმყოფურად, მაგრამ მერე რა მოხდა? აბა ნახოთ, ვინმე ხომ არ გამოჩნდა? აჰ. ამ პიროვნების ცხოვრებაში რაღაცა მოხდა, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი. ხმლები ამოვიდა. სიტუაცია ძალიან ისეთი სანერვიულო, ძალიან ისეთი გამოუვალი მდგომარეობა. თითქოს მის უკან ვიღაც დგას. თითქოს ვიღაც გას მის უკან, მას უნდოდა თქვენთან ურთიერთობა. კი ბატონო, თქვენ ბედნიერად გრძნობდით თავს, ნახეთ, აი ექვსიანის კვერთხები ჩანს და აგრეთვე ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხები, ექვსიანის კვერთხები, ეს არის ბედნიერი ორი არკანი, ბედნიერი ადამიანის ნიშანია, რომელიც ურთიერთობაში ბედნიერად გრძნობს თავს. და რაც შეხება ამ ადამიანს იცით რა არის, როცა საქმე-საქმეზე მიდგა და დაოჯახების თემა წამოიწია წინა პლანზე, ამ ადამიანმა უბრალოდ ვერ გაუძლო აი ამას. პასუხისგებლობაზე რომ დაფიქრდა, ხო? რა ვიცი, შეიძლება. პასუხისგებლობას გაიქცა, აბა ნახოთ. პიროვნება, თქვენი პარტნიორი, რომელმაც დაიწყო დიდი გრძნობით ეს ურთიერთობა. ხო, გაქცევაზე დაიწყო ფიქრი. აი წამოიწია თუ არა წინა პლანზე დაოჯახების თემა, ამ პიროვნებამ დაიწყო გასვლა. ძალიან სამწუხარო. ნახოთ ახლა ჩვენ. ახლა რას ფიქრობს თქვენზე ეს ადამიანი? თავისებურად ეხლაც აქვს მას გრძნობები. ვიღაცა მის გვერდით, მაგრამ მაინც თქვენკენ უჭირავს თვალი. ნახეთ, ვიღაცა მის გვერდით, მაგრამ მაინც თქვენკენ იყურება. თქვენ ხართ მისთვის განუმეორებელი. აი ეს არის. კი ბატონო, ენატრება თქვენთან აი ესეთი ძალიან ახლო ურთიერთობა. პიროვნება, რომელიც ძალიან კარგად გრძნობდა თქვენს ურთიერთობაში თავს.
ანუ ეჭვი მაქვს მე, რომ აქ უბრალოდ მესამე პიროვნებამ გააბუჭა ეს ურთიერთობა. ვნახოთ, აბა, მესამე პიროვნების ჩართულობა, აბა, ამ ურთიერთობაში ვნახოთ ერთი. მესამე პიროვნების ჩართულობა. არ არის გამორიცხული, რომ ჩაენერგა ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში. ხო. და თქვენმა პარტნიორმაც მისცა მისი უფლება, რა თქმა უნდა, ესეა. ამოვიდა მეორე ტულზე. მეორე ტულზე ეს თქვენ ხართ. ძალა, ძლიერება. ვნახოთ ახლა თქვენ რას აპირებთ, რა გააკვირვებს თქვენს ყოფილ პარტნიორს, რა გააოცებს, რასაც თქვენ აპირებთ. აბა ვნახოთ ერთი. რასაც თქვენ აპირებთ. რასაც თქვენ აპირებთ, აბა ვნახოთ. თქვენ გაქვთ გადაწყვეტილი შორგზაზე წასვლა და ისეთ რა არის ეგორი რაღაცა. თქვენ მე გონი ჯიბრით აპირებთ წასვლას, ხო? ამ პიროვნების ჯიბრზე აპირებთ. მინდა გითხრათ, რომ ამისთვის ძალიან დიდ ენერგიას დახარჯავთ და მე ითქვით, რომ რატომ მოქმედებდი მე ამის ჯიბრზე, მე ჩემი ჭკუ არ მქონდა? Ну, рагаца. Аба внахот, თქვენი კმაყოფილება ამ გზით. თქვენი კმაყოფილება ამ გზით. ამ გამგზავრებით. Ну, აი, აქ ამოვიდა კიდევაც, რომ თქვენი ემოცია, თქვენ გაიძულებთ, რომ ნაბიჯები გადადგათ და შორს გაექცეთ აი ამ სიტუაციას. 21 არკანი. კი ბატონო, миграция ჩანს. თქვენი გადასვლა ჩანს სხვაგან. სხვაგან თქვენი გადასვლა და სხვათა შორის კმაყოფილი იგრძნობთ თავს. ხოლო რაც შეეხება მის გვერდით ვინც არის, ის გამოგაყოლებთ თვალს. გამოგაყოლებთ თვალს, პირდაპირ არ ვიცი რა, როგორ კითხულობს და რომ. აბა ვნახოთ ერთი თქვენს გამგზავრებასთან დაკავშირებით ამ პიროვნებას თქვენს ყოფილს რა რეაქცია ექნება თქვენს ყოფილს, თქვენს გამგზავრებაზე. სევდიანი, დასევდიანებული. ეს ადამიანი არ არის, იცით, აი, არ არის სერიოზული ადამიანი. არ არის. ძალიან ისეთ სარისკო ნაბიჯებს დგას საერთოდ ცხოვრებაში, ახასიათებს ეს ძალიან სარისკო ნაბიჯების გადადგმა. Ну, სამყარო რაღაცნაირად მას პატიობს, იმიტომ რომ შეუმდგარი პიროვნება და აი ასეთ განსაცდელებს უვლენს, რომ ისწავლოს ჭკუა. იმიტომ რომ საერთოდ სამყარო ყველაზე ზრუნავს თავისებურად, ჩემზე, თქვენზე, მასზე ზრუნავს, ჩვენს გადარჩენაზე, ჩვენს სულიერ გადარჩენაზე. თუ ადამიანზე ზედმეტი მოსდის, მაშინ უბრალოდ უკვე იღუპება. თუ ჩვენ ყურს დავუგდებთ სამყაროს მინიშნებებს, სამყაროს ამ გაკვეთილებს, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. დროულად მივიღებთ ზომებს და ყველაფერი კარგად იქნება. აქ შანს ეს ადამიანი, რომელიც შეუმდგარია რა, შეუმდგარი პიროვნება, შეიძლება მოსაწევზია, შეიძლება სასმელზე ტანება. აი ესეთი. ბრიყვინო, ბრიყვი შეუმდგარი პიროვნება, არასერიოზული პიროვნება. აბა ნახოთ თქვენი ნაბიჯები. ხო, ну ეს შეკითხვა იყო ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ფიქრობს ეს ადამიანი, კიდევ ერთხელ უფიქრდება იმაზრს, რომ თუ მე დავუბრუნდები ამ პიროვნებას თქვენზე, თქვენზე ფიქრობს. მე თუ მე დავუბრუნდები, იქნება ყველაფერი კარგად. მე ვიქნები ისე-ისე ბედნიერი და ისე-ისე ფინანსურად ძლიერი. მე არ ვიცი, თქვენ ფინანსურად ძლიერი ხართ? აქ ამოდის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ ეს ურთიერთობა მისთვის როგორც ღვთისმადე, ღვთისაჩუქარია, ესე უყურებდა. ხო. იყო კითხვის სიჩნები. აი სამყარო როგორ უყურებს, იცით, ამ ურთიერთობას? სამყარო გეუბნება თქვენ აი ამ არკანით, თუნდაც მარტო ამ არკანით. სამყარო გეუბნება თქვენ, რომ ეს იყო, ეს არ იყო თქვენი ურთიერთობა, ეს არ იყო მყარი ურთიერთობა, რომ ბევრი კითხვის ნიშნები ჩანს აქ ამ ურთიერთობაში. თვითონ, რამდენადაც თვითონ ეს ადამიანი იყო შეუმდგარი,
ეს ოჯახიც თქვენი ერთად ყოფნა იქნებოდა აი ასეთივე შეუმდგარი. მიხვდით ხო? აი ესეთი. ვნახოთ აბა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი როგორ ჩანს? სადაც იქნებით აი იქ. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი, სადაც იქნებით იქ ჩანს ესეთი რაღაცა. ალბათ ახალი ნაცნობობაა ეს. ახალი ნაცნობობა, იმიტომ რომ ეს პიროვნება იქ არ ჩამოგაგითხავთ თქვენი შორს. არ ამგონია ახლა ასე. ამხელა ენერგია არ გააჩნია მას და ამხელა იტყვი მოწადინება და მონდომება. ამის მაგზრა ხომ უნდა გააკეთოს საქმე. აი ნახეთ ისევ ამოყვედი თქვენ მიგრაციაში. და აი ესეთი ახალი ნაცნობობა. აი ესე. ასე რომ შემოკარგებო, არ გამოეკიდოთ რა იმ ძველ პარტნიორებს, ნუ გამოეკიდებით, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება. მოდიან და მიდიან ადამიანები ტრანსპორტივით და არ ღირს ვირმეზე აი ესეთი თავის მოკვლა და ესეთი გრძნობების ჩაქსოვა ყველაფერში და ურთიერთობაში კიდე. თუ წასვლა უნდა წავიდეს, გაუშვით. რა სიკლავ თავს ვერ გავიგე. მოკლედ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ესე, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.